თუ შენ შვილს დაბალი თვითშეფასება აქვს და ხშირად აბუჩად იგდებენ, ამ ვიდეოს უყურებ ბოლომდე და გაპოვნინებ გამოსავალს. აა და რას გეუბნეოდი რა იქ ხო ასე ხარ. ჩემი ძმა, სიგარეტი ხო არა გაქვს? არა? ორი წამი მოიწიე აბა აქეთ. გრძნობ ამ სუსტ მდგომარეობას? ამაზე გაბრაზებული ხარ? დროა ყველაფერი შეცვალო. თავდაჯერებულობა, დისციპლინა, ძალა. ესაა რასაც შენი შვილი შეიძენს გოას საბრძოლო ხელოვნებების აკადემიაში, MMA-ს ვარჯიშებზე. ესე იგი ვიჯებობ დღეს ვარჯიშის მერე გეტყვით ვინ წავიყვანთ შეჯიბრს. გაუმჯობა. რა ქვია შენ? სასიამოვნოა. მოდი ახლა რახან დააგვიანებ პირველი დღეა, მაგრამ აღარ 30 ზიდვას აკეთებ და მერე იწყებ ბეჭადთან. ოკეი. ჩვენ არა მარტო საბრძოლო ტექნიკებს ვასწავლით, არამედ ვაყალიბებთ ბავშვებს უკეთეს პიროვნებებად. შენი შვილი გახდება ძლიერი, მამაცი, ღირსეული, დისციპლინირებული და შრომისმოყვარე ადამიანი. მას ვეღარავინ გაუბედავს ზედმეტს. ყველგან იგრძნობს თავს მშვიდად და დაცულად. ექნება საკუთარი თავის რწმენა. ხო და იმ დღეს ნახალოუკაში ვიყავით გასულებდი რა, ხო ვაზი ხარ და მე ეს ნახე. ჩემი ძმა, ერთი წუთი თუ შეიძლება რა. ე, რა ზურგს ვაქცევ ბიჭო? MMA-ს სასარგებლო თვისებები ბავშვებისთვის. აძლიერებს თავდაჯერებულობას და კონცენტრაციას. წავიდა, წავიდა, წავიდა. აი ხა! ახლოს ხარ, ახლოს დისტანცია, ხელით გაზომე, გაზომე. დაიწყე. აი ბიჭო. პამ, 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 პამ. ესე. ასწავლის დისციპლინას და პატივისცემას. აძლევს თავდაცვის უნარებს საჭიროების შემთხვევაში. უვითარებს ფიზიკურ აღნაგობას და ჯანმრთელობას. ჩვენი აკადემია გამორჩეულია ინდივიდუალური ყურადღებით. ხელები ესე აკეთებ. ხო, მიდი, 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 მეორეც. მეორე, ერთი, ორი. მარჯვენა, წაეს, ფეძო შეიტანე. всё, აი შეგძლებია თუ ეხა მიიტანე მუხლებთან. ჩვენი პროფესიონალი და მეგობრული მწვრთნელები 100%-ით დარწმუნდებიან, რომ თქვენი შვილი სწორად ითვისებს ყველა ტექნიკას და მიაქცევენ უზომოდ დიდ ყურადღებას. ვარჯიშები იქნება 100%-ით უსაფრთხო. ბავშვებს ეკეთებათ დამცავი აღჭურვილობა. ისინი ვერაფერს ვერ დაიზიანებენ. თამაშ-თამაშით შეისწავლიან ურთულეს ტექნიკებს. როგორც სპარტაში იტყოდნენ, ჯანსაღ სხეულში ჯანსაღი სულია. ამიტომ მიეცი შენ შვილს წარმატების იარაღი, როგორც სპორტში, ასევე ცხოვრებაში. პირველი სატესტო ვარჯიში უფასოა. დარეგისტრირდი დღესვე. ამ ნაკადში დარჩენილია მხოლოდ 20 ადგილი. მოკლე ინფორმაციისთვის გაეცანით ამ პოსტის აღწერას. ხოლო დეტალური ინფორმაციისთვის და რეგისტრაციისთვის მოგწერეთ პირად შეტყობინებაში ან Facebook გვერდზე. ჩვენ სამშობლოს, საქართველოს სჭირდება ბევრი ჭკვიანი და ძლიერი ახალგაზრდა. გისურვებთ წარმატებას, სიმშვიდეს და ჯანმრთელობას.